გამარჯობა ძვირფას საზოგადოება. ჩვენ კვლავ დავუკავშირდით ამერიკაში დეკანოს პეტერ ჰირს, ღვთისმეტყველების დოქტორს, დოგმატურ საკითხებში. ის მართავდა თავის მორიგ სესიას, რომელიც მიუძღვნა ომის ძირითადი მიზეზების განხილვის თემას და ჩვენ დავუსვით შეკითხვა, რომ დღეს არ არის უცნაური მოვლენა მართლმადიდებლებ ერებს შორის, ხალხ შორის ომი და ამის მაგალითია როგორც რუსულ-უკრაინული ომი, ასევე საქართველოსთან ომი და რა შეიძლება იყოს ამ მოვლენის სულიერი ფენომენი და ამ კითხვაზე პასუხი გთხოვთ მოისმინოთ ახლა. ჩვენ საუბრობთ ომის დაწყების მიზეზზე. ვფიქრობ, იმისათვის რომ გავიგოთ ამ ომის სულიერი ფენომენი, უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენ მართლმადიდებელმა ქრისტიანებმა თავად მივეცით ამის უფლება სულიერ მტერს. ჩვენ თავად დაუშვით ჩვენი შთანთქმა ამ პროცესებში. ჩვენ არ ვასწავლეთ ადამიანის ჭეშმარიტი სულიერი სიმამაცე და გაბედულობა. ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა შევინანოთ. მე ვგულისხმობ, ჩვენ უნდა შევხედოთ საკუთარ თავს და გავიგოთ, რომ ვართ დამნაშავენი. რასაკვირველია, სულიერი მტერი გამუდმებით მოდის და ის აკაკუნებს ჩვენს კარზე, რათა გავუღოთ მას. ის არ გვაიძულებს ამის კეთებას, ჩვენ ვაკეთებთ არჩევანს, ჩვენ ვუღებთ მას კარებს. ამრიგად ჩვენ, მართლმადიდებელ ადამიანები, ამ კუთხით ვართ ინდიფერენტულნი, ზარმაცობთ, არ გსურს სინანული, მაშასა და მე ვხვდებით თანაპასუხისმგებელნი მართლმადიდებელ ხალხთა შორის ომში. ეს არის ჩვენი დროის აპოსტასიის ნაწილი. ეს არის ჩვენი დროის სულისკვეთების შემადგენელი ნაწილი. ამიტომ ჩვენ უნდა შევინანოთ. ჩვენ მუხლდლე კი ვევედროთ ღმერთს. კარგი ამბავი არის ის, რომ თუნდაც მცირე რაოდენობის წმინდა ადამიანები, მამაკაცები და ქალბატონების ვედრებით, ღმერთი ყოველთვის გამოაჩენს თავის გულმოწყალებას, ისე როგორც ეს ნებისმიერ ეპოქაში ხდებოდა. მრავალგზის გაუძლო ეკლესიამ სხვადასხვა განსაცდელს, თუ გაერთიანებების გადმონაშთებს, ერესებს, სხვადასხვა გვარ მასიურ აპოსტასიურ მოვლენებს, არიანობას, ხატმობრძოლეობას. მართალთა მცირე რაოდენობა ყოველთვის რჩებოდა ღმერთთან, რჩებოდნენ ღმერთში და შევიდნენ ისტორიაში. უნდა გავაცნობიეროთ, რომ მხოლოდ ადამიანებზე დაყრდნობით ვერ გადავრჩებით. ნუ ვეძებთ ადამიანურ გამოსავალს. ეს სულიერი პრობლემაა. ღმერთი უნდა ჩაერთოს ამ საკითხში. მათ გამო, ვინც ერთგულებს მას, ვინც მუხლდრეკით ინანიებს მის წინაშე. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძირითადი გზავნილი, რომელიც გამუდმებით უნდა გვახსოვდეს. ნუ ვეძებთ ბრალეულებას ღმერთში, ეპისკოპოსებში და ზოგადად ლიდერებში. ეს ყველა ჩვენთაგანის ბრალია. ჩვენი უკონტროლო სიტყვა, რომელიც ბოროტს აძლევს საშუალებას, გააფუჭოს მართლმადიდებლებს შორის ურთიერთობა.